2000 წლამდე ვიყავით, 92 წლიდან 2000 წლამდე ვიყავით, ისე არ გავსულ ვარ თაკედან 8 ზამთარი და ზაფხული სულ აქ ვიყავით. და მე შემდეგ უკვე სკოლის პერიოდი რომ მოუწია ბავშვებს ძალაუნებურად წავედი თაკედან. რამდენიმე მნიშვნელოვანი პრობლემა არის. პირველ რიგში ჭალა არის განიერი და ყოველი წყლის ადიდების დროს შეუძლებელია გამოსვლა ან გასვლა. როდესადმე მოგინდეს წასვლა, მაგალითად ან შუაფხოში ან ფქვილი ან მარილი გათავდეს, ან უბრალოდ ბაზარში გინოდეს პროდუქტი წაღება, ვერანაირად ვერ წაიღებს, სანამ ის უნდა ელოდო, სანამ ის წყალი არ ჩაჯდება, რომ მე რაღაცა ვიცოდილოთ, ხეები გავდოთ, რომ იმის საშუალებით გავიაროთ იმ ხიძზე. ადრე საქონელი მოყვავდა, ხოდა მინისტრის მოადგილე იყო, ის შემეკითხა ზუსტად, რომ რატო არ არჩევი ვაქო ზამთარშიო, ადგილობრივ რო იყო. მე ვუთხარი 23 წელია რაც აი მარაგვის ჭალაზე ავდივარ და ჩავდივარ და მომწყინდეს ადი და ჩადი. ასაკიც მემატება და ამოიღე ტელეფონი და დარეკე მეთქი, აბა ერთი დაუკავშირდი შენიას ვინმეს. არიჭერსო ტელეფონიო და ჩემ გონა გაიგო, მე ვუთხარ შეკაიგაცო რომ ტელეფონი არჭერს. მე ვუთხარ გზები რო ავიდეს მთებში. ეს მარტო ჩვენი მოწადინება არ არის. ივანიშვილის ჩარგალში ხალხთან შეხვედრა რო იყო და იქ ერთ-ერთი ქალი შეეკითხა რომ ბატონო ბიძინაო, რას იზავთო? აი რა გეგმები გაქვთო მთის განვითარების მიმართო და მთის განვითარების მიმართო ჩემი სიტყვები არ არის, იმის სიტყვები და იქნება არქივსადმე. ის გეგმები მაქვს, რომ სადაც ერთი კაცი იქნება მთაში მაცხოვრებელი, უნდა მიუყვანო გზაო. და რა ვიცი, ეხლა ის კაცის დაბერდება და მოკვდება რაღაც უნდა ის გზა. მეორეც კიდე მე ვუთხარი მაშინ მინისტრის მოადგილეს, რომ გზები რო ავიდეს მთებში, რამდენი პროდუქცია წამოვა იქიდან. ხალხი ჯერ ერთხო დაბრუნდება. თებიდან წამოსული ეს კარტოფილი იქნება, ყველი იქნება, ერბო იქნება, თუ კარაქი, სუ თბილისის ბაზრებზე არ წავა, სუ საქართველოს არ მოხმარდება, ქალაქის მოსახლეობას არ მოხმარდება. თავრობის მეთაურთან ის თხოვნა გვექნება, რომ ეს სამანქანე გზა იქნება გაკეთდეს როგორმე მოებას თავი, იმიტომ რომ არ არის ძნელი აქ ამოყვანა. გზის ამოყვანა არ არის, არანაირად ძნელი არ არის, აქ არ დაჭირდება ეს კლდეები და ისინი ძალიან ისეთი ხანია რომ დაიშლებ ამას ტრაქტორით ამოიყვანს. აი ეს ჭალაში კიდე ხიდი გაკეთეს ერთხელ და სამუდამოდ ისეთი რომ უშიშრად გავიაროთ და გამოვიაროთ ყოველ წყლის ადიდებას დაბლა არ ვიყურებოდეთ ჭალისკენ რომ აბა წაიღო ხიდი თუ არ წაიღო. აი ორი ძირითადი პრობლემა. მესამე ის რომ ტელეფონი იჭერდეს, მთლიან ხეობაზე ვრცელდებოდეს ეს სატელეფონო კავშირი, აქედან ბარში ოჯახს დაურეკოთ რომ ან ცუდად გახდეს ადამიანი. მოეშველონ იქიდან, ან დამჭირდეს რაღაც, უბრალოდ აქ ხო არ არის მარკეტები, რომ გავიქცე უცა შევარდე მარკეტში და ვიყიდო ის რაც ამჭირდება. ნადირი ხო არა ხარ ბოლო-ბოლო, ეხლა აი იმაში იყო ზამთარში. მით უმეტეს აქ ბევრჯერ იმხელა თოვლი მოსულა, იმ ხარზე წვდებოდა ხოლმე. ხოდა უკვე გაძნელდა რა, აქ ეგრე ცხოვრება რომ ესეთ იმაში უგზოობაში, უშუქობაში, უტელეფონობაში,